კომპანია New Light-მა ახალი შოუ რომ იგახსნა, რომელიც თვისობრივად დამამსახურების თვალსაზრისითაც ძალიან განსხვავებულია. Ახსნის ცერემონიას ქართველ სტუმრებთან და ყველა პარტნიორი ბრენდის 30-ამდე წარმომადგენელი ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან დაესწრო. Ახალნათებაში ოფისისა და ოთახის განათებებთან ერთად ახლა უკვე ავეჯისა და აქსესუარების შეძენაც შესაძლებელია. Ფორუმი ახალი ნათებისგან ეს არის 3500 კვადრატულ მეტრზე გადაჭიმული შენობა, რომელიც შედგება 3 სართულისგან, სადაც განლაგებული არის 1000 კვადრატულ მეტრზე შოურუმი, სადაც არის წარმოდგენილი 11 ევროპული ბრენდის მიერ წარმოებული განათება და ავეჯი. ასევე არის აქვე განლაგებული ჩვენი ოფისები თანამშრომლების და კაფე სტუმრებისთვის. I'm really very proud to be here today. Მოხარული ვარ, რომ დღეს ამ ღონისძიებაზე მიმყოფები მინდა კომპანიას ეს დღე მივულოცო. ახალი შოურუმით აღფრთოვანებული ვარ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დონის მარკეტი, რომელიც თანამედროვე არქიტექტურითაა გამორჩეული. ძალიან მოხარული ვიქნები, თუ მომავალში ქართულ კომპანიასთან ჩვენი თანამშრომლობა ისევ გაგრძელდება. ახალინათება ქართულ ბაზარზე პირველად 1999 წელს გამოჩნდა. 14-წლიანი მუშაობის შემდეგ 15 ფილიალის მფლობელი კომპანია 120-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს. მაღაზიებში წარმოდგენილი 9000-ზე მეტი დასახელების პროდუქცია მაღალი კლასის ბრენდების მიერაა დამზადებული. შოურუმის ახალი შენობა უნიკალური არქიტექტურითაა შექმნილი, სადაც შემოტანილი ბუნებისა და ლანდშაფტის ელემენტები პავილიონს ეკოლოგიის თვალსაზრისითაც განუმეორებას ხდის. Ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ახალი გამოწვევისთვის გვეპასუხა და ქართველი მომხმარებლისთვის შეგვეთავაზებინა ახალი ხედვა, ახალი ალტერნატიული ხედვა დიზაინის კუთხით. ეს არის კონცეპტუალური გადაწყვეტილება განათების, ავეჯის და აქსესუარების. ავეჯი, აქსესუარები, ეკოლოგიური და ეკონომიური ლეცანათები, ოფისები, საკონფერენციო დარბაზები. ახალი ნათების შოურუმი ქსელის მაღაზიებისგან ძალიან განსხვავებულია. Რუმი ახალი ნათებისაგან ეს არის ახალი შოურუმი, რომელიც წარმოადგენს ხარისხისა და დიზაინის უმაღლეს სტანდარტს ავეჯისა და განათების სფეროში. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი მომხმარებელი მას შეიყვარებს, მიიღებს და გახდება ძალიან პოპულარული, არამხოლოდ ქართულ ბაზარზე, არამედ რეგიონული მასშტაბითაც. ერთ სივრცეში სანათების, ავეჯისა და სხვადასხვა აქსესუარების შეძენა აღმაშენების ხეივანში ცენტრალურ პავილიონთანაა შესაძლებელი. Forum by New Light სწორედ მის უკან მდებარეობს.